ძლიერი ქალბატონი, ძლიერი დედა. საკითხზე დღეს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში კონფერენცია გაიმართა. როგორია ქალების ჩართულობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში და დემოკრატიული სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ აუცილებელია მათთვის თანაბარი გარემოს შექმნა. კონფერენცია ცოდნა წარმატებული მომავლისათვის პროექტის ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებისათვის ორგანიზებით მოეწყო და მას წარმატებულ ქალებთან ერთად სტუდენტებიც ესწრებოდნენ. ამ კონფერენციის საშუალებით გვინდოდა ხაზი გაგვეზღო თუ როგორია ქალის როლი საზოგადოებაში, პოლიტიკაში, კარიერულ წინსვლაში და როგორ შეუძლიათ ქალებს საზოგადოებაში დაარსებული სტერეოტიპის განსაზღვრა. დღეისათვის კონფერენციაზე მოწვეული გვყავდა თავიანთ საქმიანობაში წარმატებული ძლიერი ქალბატონები, რომლებმაც გაგვიზიარეს თავიანთი ცოდნა და გამოცდილება. ჩვენ ვსაუბრობთ ყველა იმ თემაზე, რაც გააძლიერებს ქალთა ჩართულობას, ქალის როლის განმტკიცებას, როგორც ქვეყნის საზოგადოებრივ, ეკონომიკის განვითარებაში, პოლიტიკურ თუ კულტურულ ცხოვრებაში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ იმ თანაბარი გარემოს შექმნის პრინციპებს, რაც არის ალბათ აუცილებელი ჩვენი ქვეყნის მშენებლობის პროცესში და დემოკრატიული სახელმწიფოს ჩამოყალიბების პროცესში.